მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე მე და თქვენ ტრადიციულად და თქვენთვის იმუშავებს დღეს აი ეს ორაკული. ლენორმანის ორაკული, ეს მშვენიერი, ძალიან პოზიტიური, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ უმრავლეს შემთხვევაში ძალიან პოზიტიურ ინფორმაციებს გვაწვდის. ამიცი აი ასეა მომართული. Dacă videoclipul bolonde mi-a მონაწილეობა, რა თქმა უნდა, სურვილისამებრ, ვისაც გნება აქვს, რომ გაიგოთ პასუხები თქვენს თითო-თითო შეკითხვაზე, შეგახსენებთ ჩემს პირობებს და ტაროსთან მუშაობის პირობებს. Ერთი და იგივე შეკითხვა არ უნდა დასვათ. 10 ჯერ ამოვიღებ არკანს და შეგიძლიათ 10 შეკითხვა დასვათ სხვადასხვა შეკითხვები. Შეკითხვები, რა თქმა უნდა, მე არ ვიცი ხო თქვენი არ მესმის. Și aici tot când ești odată bat, holomme, amovireb, atger, David Scott. Cam au ușit tot când ești aici tot. Pirveli, pirveli amoreba. Moartinet, ura trebuie să concentreba. Aget. Vireb. Pirveli și aici tot elisgan. Pirveli și aici tot. Acum o vedea este situația. Aget. Sociumidan, ragața informația გაიგებთ. Აქ ჩანს რვიანის ხმლები. Სხვადასხვა მინდა გითხრათ, რომ ეს არის გამოუვალი სიტუაცია, გინდათ რომ თავი დააღწიოთ რაღაცა სიტუაციას. Ძალიან კარგი ინფორმაცია მოდის. Ნუ გეშინიათ, ნუ ღელავთ. Ყველაფერი კარგად იქნება. Დამშვიდება ყველაფერი, იმიტომ რომ ზოგადად სიმშვიდე ჩანს აქ, ხო? Ხომ ხედავთ, ნახეთ, ნუ ღელავთ. Თქვენი გამოუვალი სიტუაცია, უბრალოდ ეს თქვენთვის არის ახლა. Რაღაცა რაღაცა პროცესებ თქვენ ძალიან სენსიტიურად აღიქვამთ. Შეიძლება სხვისთვის ეს სულაც არ ყოფილიყო გამოუვალი, მაგრამ აი თქვენთვის გამოუვალია. Ყველაფერი დამშვიდება, დაწყნარდით, გაწონასწორდით და დაინახავთ როგორ გაიხსნება გზები. Ძალიან აბა ვნახოთ, საით გაიხსნება გზები. Შევხედოთ და როგორ გაიხსნება. Როგორ ჩანს ამ გზების გახსნა, როგორ ხედავს ლენორმანი. Როგორ ჩანს გზების გახსნა, გაჩვენებთ ახლა. 10-იანის კვერთხები ამოვიდა. Ნახეთ, თქვენ ჩანხართ ენერგიულად, რწმენით, უშიშრად და ამ ყველაფერს დაძლევთ 10-იანის კვერთხებია. Აქტივობა ჩანს აქ, იბრძვით. Და ეს უკვე ძალიან კარგია. Ეს პირველი შეკითხვა. Შემდეგ ავჩეხოთ. Მეორე შეკითხვა. Აი ესე გამზადებულია დასტა. Მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება და გამოუშვით თქვენი შეკითხვა. Მეორე. ვიღებ. Თქვენს თვალწინ ხდება დასტის ამოღება. Რა საინტერესოა, ვინც ახლა ჩაიფიქრეთ აქ, აი თქვენი შეკითხვა, მე მგონი ხვდებით უკვე. Რაც ხდება ხო აქ, ეს არის ტუზის კვერთხები, სურვილის ასრულება უმაღლეს დონეზე, ნებისმიერ სიტუაციაში, რომანტიკულ ურთიერთობაში გამარჯვება, დაოჯახებით დაგვირგვინება, კარიერაში გამარჯვება, მოგეთ ყველაფერი, სასამართლოში გამარჯვება, აგრეთვე აი რაც გინდათ დღეს, თქვენი სურვილის ასრულება ჩანს უმაღლეს დონეზე, შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ თქვენ შეკითხვასთან დაკავშირებით. Ai ასეთი ინფორმაცია გაქვთ მიღებული. Ერთგვარი პროგრამა. Გიზურებთ ბედნიერებას. Შემდეგ მესამე შეკითხვა. Მესამე შეკითხვასთან დაკავშირებით. Მიმდინარეობს ტრანსცენდენტული თამაში. Ეს არის საჯაროდ ტაროს გაშლა. Თქვენ ძალიან ბევრი ხართ უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება, თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად როცა გავშლით ტაროს. Პერსონალურად, ეს იცით რას ნიშნავს, როცა თქვენ მე მხედავთ უშუალოდ და მეც ხედავთ, მაგრამ შეიძლება თქვენ არ გამოჩნდეთ, ანონიმურობა დაიცვათ, ასე ვთქვათ და ხმა
ხმა მესმის მე თქვენი გესმით, აი ეს უკვე უშუალოდ პერსონალურად ტაროს გასა, როცა ვსაუბრობთ, როცა მეკითხებით, როცა მეც გეკითხებით, როცა ვეკითხებით ორივე ტაროს და ჩაკითხვა ხდება აქ. Როცა ჩაეკითხებით და ვიღებთ არკანს და თქვენს თვალწინ ამას ყველაფერს ვშიფრავ და გიხსნით, რას ნიშნავს თითეული არკანი. აი ეს არის პერსონალურად ტაროს გასა. Მესამე შეკითხვაზე პასუხი. Ნახოთ. Მესამე შეკითხვაზე პასუხი, მე მგონი თქვენ ხედავთ, აქაც გადასარევი პასუხია, ტუზის მონეტები ამოვიდა. Მე მგონი ხედავთ, რომ მე არანერად არ ვერევი, აი რაღაც ისე ხელოვნურად არ ვიღებ აი ამ არკანებს. Ამოდის კარგი ინფორმაცია თქვენთვის შემოკარგებოდა, მე ძალიან მიხარია. Თქვენი სიხარული მეც მიხარია. Აქ არის, ესე იგი, ტუზის მონეტები, ეს არის ყველაზე დიდი კარგი პოზიტიური არკანი საერთოდ ტაროში, ორაკულში. მზე, მზის ენერგია. გზას ჩანს, აქ გამოსავალი ჩანს, ძალიან კარგი გამოსავალი, რაც ძალიან გაგახარებთ. ეს არის დიდი გამარჯვება, დიდი მიღწევა, დიდი სიმშვიდე და თქვენი ადგილის მონახვა ამ ცხოვრებაში. თქვენს ადგილს ნახულობთ ნიადაგის მოძლიერება, თქვენი პოზიციების გაძლიერება და ასე შემდეგ. ყველაფერი კარგი, რაც შეიძლება ადამიანმა იფიქროს და ინატროს. მეოთხე კითხვაზე პასუხი. მეოთხე კითხვაზე პასუხი. ნახოთ, აბა კარგად, კარგად ავჩეხოთ და სტა. მეოთხე კითხვაზე პასუხი. მიმდინარეობს ტაროს არხზე ერთგვარი ტრანსცენდენტული თამაში. Tarosa da შემკითხველებს შორის თამაში. Მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება და ასტისკენ და გამოუშვით თქვენი შეკითხვა, თქვენი ჩანაფიქრი. Ვიღებ. Ეს არის მესამეზე პასუხის გაცემა. Ნახეთ, აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. Ეს არის ცოცხი ამოვიდა, ცოცხი, მაგრამ ამან არ შეგაშინოთ. Რაღაცა სიტუაცია გადადის წარსულში, გასუფთავება ხდება თქვენი სივრცის, თქვენი ბიოველის, თქვენი ენერგეტიკული ინფორმაციის. Ნახოთ, აბა მეორე არკანი წამოვიღოთ, რა მოყვება ამას. Რაღაცა მთავრდება თქვენ ცხოვრებაში, თქვენი ჩანაფიქრი, რომელიც თქვენ ჩაიფიქრეთ. Ეს შეიძლება იყოს რაღაცა ძველისგან განთავისუფლება. აბა ნახოთ, კი ბატონო, ნამდვილად თქვენ ხელში იჭერთ ოქროს გასაღებს. ნახეთ. Ნახეთ, დაბრკოლებები გადადის წარსულში. ტყუილა კი არ ვთქვი დასაწყისში, ეს ორაკული არის უკეთილესი. Ძალიან პოზიტიური ინფორმაციას იძლევა, ძალიან კარგი, ძალიან კარგ პროგრამებს გვაწვდის და მოკლედ ძალიან ძალიან კარგია, კეთილია, დადებითია ძალიან. აი ესეთ გასაღებს იჭერთ ხელში. Და ეხლა თქვენ გეცოდინებათ უკვე ეს რასთან არის დაკავშირებული ეს გასაღები. ეს შეიძლება იყოს სიტუაციასთან მორგება თქვენი, ადამიანთან, ადამიანის ხასიათების გაგება, ადამიანის მოთვინიერება, ასე ვთქვათ. კი ბატონო, ადამიანებსაც ჭირდებათ მოთვინიერება. თქვენ წარმოიდგინეთ, ჭირდებათ. როცა თქვენ ჭკუაზე წამოიყვანთ. Ხო, მოკლედ აი ეს ოქროს გასაღები არის თქვენი. შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ. Როგორც პროგრამა თქვენთვის, თქვენი სურვილის ასრულებისთვის. მეოთხე შეკითხვაზე პასუხი. მეოთხე შეკითხვაზე პასუხი, ნახოთ. მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება. ნახოთ, აბა ვიღებ მეოთხე შეკითხვა. მეოთხე შეკითხვა. ხო გეუბნებით, აი სულ კარგი არგანები ამოდის. მეოთხე შეკითხვა, ეს არის ვისაც ჩაფიქრებული აქვს რომანტიკულ ურთიერთობასთან დაკავშირებით, კონკრეტულ პიროვნებასთან დაკავშირებით. თქვენი ურთიერთობა გადაიზრდება ოჯახურ ურთიერთობაში. აი ესე. მეტი რა ვთქვა? თქვენ თვითონაც ხედავთ, რა შინაარსიდებს აი ამ არგანში, ხედავთ? როგორი ულამაზესი არგანია. აი აქ მტრედები. გული, სიყვარულის სიმბოლო, სამოთხისებური სილამაზეა. Კარგით, ვაგრძელებთ თამაშს. მეხუთე შეკითხვა.
მეხუთე შეკითხვა ჩემოკარგებოთ თქვენთვის. თქვენ ხართ ორაკულის წინაშე და შეგიძლიათ მიიღოთ პასუხი თქვენ შეკითხვაზე. გამოუშვით შეკითხვა. მეხუთე პასუხი, მეხუთე შეკითხვაზე პასუხი. Ვიღებ მეხუთე შეკითხვაზე პასუხი. Აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. Რაღაცა გადის თქვენგან, ან ვიღაცა გადის თქვენგან. Გზა არის, გასვლა ჩანს. Გარდა ამისა, ათიანის ყვავებია. Ათიანის ყვავები კი რას ნიშნავს? Ჩხუბს, უსიამოვნებას. Შეიძლება სიტუაცია გავიდეს თქვენგან. Რაღაცა არასასიამოვნო სიტუაცია. Ესეც შეიძლება. Იმიტომ რომ მე განვიხილავ რამდენიმე ვარიანტს. Რამდენიმე ვარიანტს განვიხილავ, მე ხო თქვენ ვერ ხედავთ აქ. Ხო, ესე იგი, აქ ჩანს სიტუაცია, რომელიც გაურკვეველი იყო, ან პიროვნება, რომელიც ფიქრობს, რომ გავიდეს აი ამ სიტუაციამ თქვენგან, აი ამ სიტუაციიდან. ნახოთ, აბა მეორე არკანი დაადასტურებს თუ უარყოფს, თუ გაანეიტრალებს ამას. აბა ნახოთ, მეორე არკანი ამოვიღოთ. Მეორე არკანი ამოვიღოთ. Მოდით მე ამას არ გაჩვენებთ ახლა. Ვინც თქვენ ახლა აქ დასვით რაღაცა შეკითხვა. ხო? Რაც მთავრდება, იქვე იწყება ახალიც. Შეიძლება სამყარო თქვენ უკეთეს ვარიანტს გთავაზობთ. Და მოდით აი ასე ვთქვათ. Ცუდია რომ არ მოხდა, მაგრამ იქნებ კარგიც არის რომ არ მოხდა. გესმით? Და ამ სიტყვებს რომ მიტყვით, ისეთ შვებას იგრძნობთ თქვენ. Იმიტომ რომ სამყაროს ჩვენ ვუყვარვართ შემოკარგებო, მაგაში იყავით დარწმუნებული. Ამიტომ ვიგზავნით ჩვენ განსაცდელებს, გვაფრთხილებს, რომ ამ სიტუაციაში შენი ადგილი არ არის. Ამ სიტუაციაში შენ თუ შეხვალ, ეს დაგემართება, ეს დაგემართება, ეს დაგემართება. Თუ ადამიანი ამას ვერ მიხვდება და რო იტყვი, ამ მინიშნებებს იგნორს გაუკეთებს, მე აღარ ქონდეთ ასე ვთქვათ პრეტენზია ღმერთთან, სამყაროსთან და ასე შემდეგ. Თქვენ მოგცათ მინიშნება სამყარო, ეს თქვენ არ მიიღეთ, ხო? დანარჩენი კუ თქვენი საქმეა. Აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, რაღაცა მთავრდება, რაღაცა გადის თქვენ, თქვენგან. ესე იგი ესია საჭირო. იწყება რაღაც ახალი პერიოდი თქვენ ცხოვრებაში. Და ეს ახალი პერიოდი, ნახოთ აბა რა იქნება. აქვე შევეკითხოთ. ახალი პერიოდი, რომელიც ჩაანაცვლებს, ჩაანაცვლებს არა, არ გვინდა ჩაანაცვლება, ეს თავისთვის დამოუკიდებლად იყო და დამოუკიდებლად გადადის წარსულში. Აი ეს თქვენი ახალი პერიოდი, რომელიც იწყება, არის სრულიად ახალი, ახალი ფურცლიდან დაწყებული. აბა ნახოთ, ახალი. Ახალი. რვიანის კვერთხები ჩანს. Перспектива. Აქ ჩანს პერსპექტივა ამ დიდი რაღაცა ბარიერის გადალახვის შემდეგ. Перспектива, რომელიც ხელიდან არ უნდა გაუშვათ. Გამონათება ჩანს თქვენ ცხოვრებაში. დამშვიდდება ყველაფერი და თქვენს დამშვიდდებით. აი ასე შემოკარგულობა. Ეს იყო მერამდენე მეხუთე შეკითხვაზე პასუხი. მეექვსე. მეექვსე შეკითხვა. მეექვსე შეკითხვაზე პასუხი. მეექვსე შეკითხვაზე პასუხი ასეთი ინფორმაცია. აქ ჩანს ფრიად სასიხარულო, კი ბატონო, სასიხარულო ამბავი მოდის ერთის მხრივ. ერთის მხრივ სასიხარულო ამბავი. მაგრამ იმდენად სასიხარულო, რომ წყალქვეშა დინებები არ დაგავიწყდეთ, რომ არსებობენ. გესმით? Შეიძლება ძალიან გაგეხარდეთ. ხომ გაგიგიათ, ვაი მე როგორ ვიცინ, კი არაფერი არ მეწყინოს. არ გაგიგიათ? ადამიანებისგან, როცა გადაჭარბებულად რაღაცა გვიხარია, მე აუცილებლად უნდა გვეწყინოს ხოლმე. Ну რაღაც აი როგორ გითხრათ? რაღაცა რო გაგვაცინებს და ვეღარ ვჩერდებით მე. ვეღარ ვიცინით, ვიცინით, ვიცინით და მე საწყენი შევფხვდება ხოლმე რაღაცა ესე. Ну რა ვიცი, მე მაგალითად მქონია ასეთი შემთხვევა. აი ეს არის ის სიტუაცია, როცა ძალიან გაგახარებთ რაღაცას, მაგრამ აქვე უნდა გაითვალისწინოთ წყალქვეშა დინებები. Იქვე არ გეწყინოთ. Ამის პარალელურად რაღაც ნუ რაღაცა შეიძლება იყოს. Აბა ნახოთ, აქვე ამოვიღებ მეორე არკანს. მეორე არკანს ოცნება ჩანს.
Ai es ambavi, ai es. Es ambavi. Gagichent tkuen otsnebas, otsnebis pikrebs. Otsneba argvinda. Otsneba gera aktivobashi unda gadaiqvanot es qvelaperi. Kho gesmit? Aktivoba. Realurat, rasats khedavt, ai es ari. Da vnakhot ras mogitant es aktivoba. Ცხრიანის კვერთხები ამოვიდა. Სიტუაცია ჩანს, რომელშიც შესვლას თავს იკავებთ. Კი ბატონო, ეს უკვე ძალიან კარგი, ეს უკვე სიფრთხილეა. Სიტუაცია, რომელიც არის ძალიან მომხიბლავი, მაგრამ თავს იკავებთ, რომ შეხვიდეთ, აწონ დაწონეთ ყველანაირად და ისე შეაბიჯეთ. Მეშვიდე შეკითხვაზე პასუხი. Meșuide și echit hoze pasuhi în ahut. Meșuide și echit hoze pasuhi. Acat am avut idei să rugăți țina și echit hoze. Rahat barieri, rahat gada la hvaceans. Rom gada la hvaceans, când rahat izet barieri. Romelic, ძალიან გეძნელებოდათ, აი ძალიან წარმოუდგენლად მიგაჩნდათ ეს რაღაცა ბარიერი. Შეიძლება ესახებოდეს პირად ურთიერთობას, შეიძლება ესახებოდეს სამსახურს, ან რაღაცა საბუთს, ან სასამართლო პროცესს, რაც თქვენ გონიათ რომ თქვენთვის ძალიან წარმოუდგენლად გადასალახი, წარმოუდგენლად ძნელია მისი გადალახვა, ამ დროს გადალახავთ. Კარგი ინფორმაციაც მოდის. Gagaharet es informația, dagam shvidebt es informația, da ragas iseti simshvide dasadgurdeba. Meshvide, meshvideze vart uke kho mgoni, ameria chota. Meshvide, meshvide vnakhot. Vigața mire ca să tu mă itpens, că argei knepa mire vă pasuhe pe video, sunt cer de la galapito. Meșvi desvis pasuhe, aba v-a hot, a iese. Mă aptinet cu latrobis concentrere, ba dați disken. Meșvi de. N-a hot aba. Acat ამოვიდა ნახეთ ესეთი სიტუაცია. Ცოცხი. Ცოცხი ეს არის მეტაფორული გამოსახულება და ჩვენ ახლა ეს უნდა გავშიფროთ, ხო? Ცოცხი ცულაც არ არის საჭირო. Თქვენ საჭირო კი არა და ცუდი. Თქვენ ცხოვრებაში დამდგარა ისეთი მომენტი, როცა რაღაცეებისგან უნდა განთავისუფდეს და გასუფთავდეს თქვენი სივრცე. Ხო გესმით? Თუ ეს არ გავიდა წარსულში, მაშინ ახალი როგორ უნდა შემოვიდეს? Ხო? Ასე რომ თქვენ არ შეგაშინოთ ამან. Ragațisgan subtaudeba tkveni energoinformațiuli veli, imisiatvis rom shemovides ahali. Ahalistvis emzadeba tkveni tskhovreba. Ragaț ahali modis. Modit ekla shevegetot. Raris es ahali. Raris es ahali. Ak sheileba pirovneba gadiodis ro itsodet. Ai ak. Vnakhot. Ra moqveba am ambavs. Aba vnakhot. Ra ahali ambavi modis shevegitkhot. Ra ახალი ამბავი მოდის. Რა თქმა უნდა, ძალიან კარგი ინფორმაცია. Თქვენ ეს განსაცდელი თუ რაღაცა პრობლემა თუ რაც გადადის წარსულში და რისგანაც გასუფთავდება ეს თქვენი ცხოვრება და თქვენი სივრცე. Თქვენ ეს გაგაძლიერეთ, მორალურად გაგაძლიერეთ. Ამას შეხედეთ, აი, გაგაძლიერეთ. Და თუ ჩახედავთ, როგორი ღონიერი ცხოველია, ხო? Აქ ღონე ჩანს, ძალა ჩანს და შესაბამისად ესე იგი ეს არკანი გვაძლევს ინფორმაციას, რომ აქ ჩანს პერსპექტივა თქვენი გაღონიერების, თქვენი მოღონიერების, თქვენი გაძლიერების, როგორც მენტალურად, ასევე ფიზიკურად, ენერგეტიკული თვალსაზრისი და ასე შემდეგ. ათიანის კვერთხები თქვენი მოქმედება ჩანს, გადადიხართ მოქმედებაზე. Ეს უკვე ძალიან კარგია, როცა ადამიანს აქვს რწმენა. Დიახ, აქვე ამოვიდა გამაფრთხილებელი არკანი თქვენთვის, გამაფრთხილებელი არკანი, რომ ფრთხილად განვლოთ ეს გზა გონიბრულად. Კი ბატონო. Თქვენ გამოდიხართ აი ამ სიტუაციიდან საბოლოოდ გაძლიერებული, გაღონიერებული, მენტალურად გაზრდილი. Ამ თქვენ რომ თქვენთვის რომ იყო ეს სიტუაცია გამოუვალი, უკვე აღარ არის გამოუვალი და ყველაფერი გაირკვევა, ყველაფერი დაალაგდება თავთავის ადგილას. Აი.
და თქვენთან დასადგურდება ძალიან ისეთი სიმშვიდე, ოჯახური, სახლის სიმშვიდე დასადგურდება, ნახეთ, სახლური სიმშვიდე. Თქვენს სულში, თქვენს ოჯახში, ზოგადად, თქვენს სივრცეში დასადგურდება სიმშვიდე. Da, ეს რის მერე, რაც გითხარით, აი ამეების მერე, რომ სიფრთხილით უნდა გაიაროთ ეს გზა, რომ თქვენ გაძლიერებული ჩანხართ, რომ რაც არის დრომოჭმული, აი ეს უსიამოვნო, რაც თქვენ გლიდათ, რაც თქვენ ენერგეტიკულად ქფიტავდათ, ეს ყველაფერი გადადის წარსულში. Და მოდის თქვენკენ აი ესეთი სიმშვიდე. Რაღაცა ბრძოლა მოგიწევთ შემოკარგებო, მაგრამ ღირს ეს ბრძოლა ამათ, იმიტომ რომ თქვენ ცხოვრებაში მოდის ესეთი სიმშვიდე. Მეცხრე, დაგვრჩა ორი შეკითხვა. Ორ შეკითხვაზე პასუხი. Აი ესე, დაგვრჩა ორი შეკითხვა. Ამოვიღოთ. Მეცხრე შეკითხვაზე პასუხი. Არის ასეთი ბედნიერება ჩანს, ეს სხვათაჩორის მეორედ ამოვიდა დღეს. ბედნიერება ჩანს, სურვილის მიღწევა ჩანს, რომანტიკულ ურთიერთობაში გამართლება ჩანს, საქმიანობაში გამართლება ჩანს, საზღვარგარეთ წასვლის სურვილში გამართლება ჩანს, ჯანმრთელობასთან დაკავშირებით გამართლება ჩანს. Ну, ай კიდევ ხომ არის არა რაღაცა სურვილები, ай ყველაფერში გამართლება ჩანს. Ამაზე უკეთესი არკანი რა გინდათ? ტუზის კვერთხები სურვილის ასრულება ბოლოს. Შეგიძლიათ დაასკრინოთ და შეინახოთ როგორც პროგრამა. Და დაგვრჩა ბოლო შეკითხვა, მეათე შეკითხვაზე პასუხი ლენორმანისგან. Მეათე შეკითხვაზე პასუხი ლენორმანისგან, ნახოთ. Მომწერეთ, იცით, მოგეწონათ თუ არა ესეთი ფორმატით. Ტაროს გაშლა უფრო სწორად, აი საჯაროდ, აი ტრანსცენდენტური თამაში. Მომწერეთ, რამდენად მოგეწონათ, გავიმეოროთ ხოლმე თუ არა. Რომელი გირჩევნიათ? Საჯაროდ ვიდეოების ჩაწერა, აი ესე შეკითხვებზე თუ აი ესე ტრანსცენდენტული თამაში. Მომწერეთ თქვენი შთაბეჭდილება. Თქვენს შეხედულებებზე, თქვენს კომენტარებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩემთვის, რომ უბრალოდ აიხვეწოს ეს ჩვენი არხი, ხო? Მე უნდა მოვარგო ეს ჩემი არხი თქვენს ინტერესებს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, თქვენ უნდა იყოთ კმაყოფილი პირველ რიგში. მეათე შეკითხვაზე პასუხი. Აბა ვნახოთ მეათე შეკითხვაზე პასუხი. Აქ ჩანს, ესე იგი, ეს არის რვიანის თასები. აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, რვიანის თასები, მეათე შეკითხვაზე პასუხი. ჩვენ უკვე ვსაუბრობთ წარსულზე. წარსული, თქვენ რა შეკითხვაც დასვით, ეს არის უკვე წარსულში. უკვე მოხდა, წარსულშია გადასული. ფიქრობთ ამაზე. ვნახოთ, აბა შევეკითხოთ ერთი. Რამდენად დაბრუნდება აი ეს სიტუაცია? Რაღაცა სევდა გაქვთ, იცით, აი ამ წარსულზე. ვნახოთ, აბა რამდენად გაქვთ სევდა, კი არა, და რამდენად არის პერსპექტივა, რომ დაბრუნდეს ეს რაღაცა თქვენი ფიქრები. Აი აქ ჩანს, ნახეთ, კიდევ მეორე არკანი, ცხრიანის კვერთხები. სიტუაცია, რომელმაც თქვენ შეცდომაში შეგიყვანათ. ან პიროვნება, რომელმაც თქვენ შეცდომაში შეგიყვანათ. ეხლა ეს არის წარსულში გადასული. ან უბრალოდ უნდა წარსულში გადასვლა. Და ნახოთ თქვენი დამოკიდებულება აი ამ პიროვნების, ან სიტუაციის მიმართ, ნუ რა ჩანს, რომ თქვენი სევდაა, კი ბატონო, ნახოთ, თქვენი ნოსტალგია. ეს არის დაკავშირებული მამაკაცთან.
Mama gazdan, nu e chiar vitrodi aset situația, aset informația, aset găvșii pravde am să marcans rom pirovneba, romeli ce movidat cu înstrovre băși, ai se gada baba vechlam, să rebusi vitro, pirovneba romeli ce movidat cu înstrovre băși, mod cu ebit, mam șeni vrat argat gamoi genat cu ni cărznobebi, șega cuarat tavi, da, e chiar pirovneba, are sucuit arsulși, apa vina hot erti. Ნახოთ ერთი ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. Ნახოთ, ეს არის მეათე შეკითხვაზე პასუხი. Ამ პიროვნების მოგატყუათ ამ ადამიანს. Აქ ჩანს ნახეთ ყვავების ვალეტი. Ყვავის ვალეტი ჩანს, როგორც პატარა გოგო. Ისე მოგატყუათ ამ პიროვნება. Მაგრამ ეს ხო ცხოვრება, მარტო თქვენ ხომ არ ხართ? Ეს არის თქვენთვის გაკვეთილი, რომ სხვა დროს აღარ მოტყუდეთ. Mi-i ghet gagwetili. Madloba utharit samparos, aseti gagwetili stuis, rom arsebomen aseti adamianebi. Da shvadros ukve vtkhilat iqavit. Rom tkvianurat gonivrulat gadadgat nabijebi. Vnakhot erti miathe shekitkhvistvis. Miathe shekitkhvaze, ra kvia, shemkitkhvelisvis minda kidev damatebit amoviqo misi momavali, rogor chans, anu რაღაცა წარსულში გადადის, მაგრამ მომავალი არ ჩანს, ხო? Არადა ადამიანს შეკითხვა აქვს. Ნახოთ, მომავალი. Კი ბატონო. თქვენი მომავალი, როგორც ბონუსის სახით, როგორც თქვენი, ასე ვთქვათ, გამაბედნიერებელი. Სამყაროში ყველაფერი აი ასეა, იცით? Ცხოვრება კიბია, მოდით ასე ვთქვათ, ცხოვრება არის კიბე. Ავდივართ, ჩავდივართ, ავდივართ, ჩავდივართ, ხან ავდივართ, ხან ჩავდივართ, ხან დავმარცხდებით, ხან გავიმარჯვებთ, ხან დავეცემით, ხან დავდგებით ფეხზე. Ესე აბა, ამაგითია საინტერესო ცხოვრება, აბა. Წარმოიდგინეთ, რომ სულ გახარებულები რომ ვიყოთ, მაშინ ხო აღარ გვეცოდინებოდა რა არის წყენა. Ამიტომ ისიც არის საჭირო, ისიც არის საჭირო. Თქვენ რაც გამოსცადეთ ახლა წარსულში, ამას ყველაფერს გააბათილებს აი ეს უბედნიერესი, უწარმატებულესი არკანი. Სხვადასხვაგვარად თქვენ წარმოიდგინეთ აქ ჩანს პიროვნებაც, მონეტების მეფე, ეს არის პირადად ჩემთვის ძალიან საპატივსაცემო მამაკაცი. Ეს არის შესანიშნავი ოჯახის მეუღლე, მამა, მეგობარი ქალისთვის. Პიროვნება რაც თავარია, პიროვნება, ერთგული პიროვნება. Ერთგული პიროვნება, რომელმაც იცის ადამიანის პატივისცემა, რომელიც არის დამნახავი და არის პირდაპირიც, თქვენ წარმოიდგინეთ. Უყვარხართ და გეტყვით სიმართლეს. Პირში გეტყვით. Ეს რომ მტერი იყოს, მაშინ თქვენ არ გეტყოდათ პირში სიმართლეს. გესმით? Შეიძლება მისი სიმართლე ცოტა არ იყოს, გეწყინოთ, მაგრამ სიმართლეა ის კი არ გტოვებთ. Ის თქვენს გვერდით იქნება. Მოკლედ, აი ასე. დავახასიათეთ ცოტა ეს პიროვნება. Ხო, გარდა ამისა ჩანს კარიერული წარმატება, ფინანსები, კრეატიულობა, იდეები. მეათე შეკითხვაზე პასუხი. Ვინც მისმენთ ახლა თქვენ? აი ეს იქნება თქვენთვის საჩუქარი სამყაროდან, რომ დაგავიწყდეთ აი ეს ცუდი წარსული, ხო? ის უნდა დაივიწყოთ. უნდა დაივიწყოთ, კი არ უნდა გაეკიდოთ ფიქრებით. Ამოიგდეთ თავიდან, რაც მოხდა. Მადლობა უთხარით სამყაროს, რომ მოხდა ეს და ხართ კიდევ. Რაც არ კლავს, ის გვაძლიერებს. Და კიდევ ეს ფრაზაც მე პირადად ძალიან მომწონს. Ცუდია, რომ არ მოხდა, მაგრამ იქნებ კარგიც არის, რომ არ მოხდა. Რა თქმა უნდა, კარგია, რომ არ მოხდა. Ის რომ მომხდარიყო, ეს ხომ არ იქნებოდა. Და ეს გელოდებათ თქვენ. Აბა თქვენ თვითონ განსაჯეთ ახლა, რომელი ჯობია, ის რო ყოფილიყო, მოტყუებულ მდგომარეობაში ყოფნა თუ ეს. Ასეთი პიროვნება დადგება თქვენს გვერდით და ეს ზოგადი ეს თქვენი მდგომარეობა. ფინანსური, კარიერული, გაძლიერებული კარგად. ბედნიერი. Დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით, რომ მიიღეთ მონაწილეობა ამ ტრანსცენდენტულ თამაშში. დიდი მადლობა ყველას, ვინც იწერთ ტაროს არხს, ვისაც გაქვთ გამოწერილი უკვე, ვინც ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული და ეხლა იწერს, ან შეიძლება არც იწერს, ყველას დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა, ვინც დღემდე მომყვებით. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 343. ვიმეორებ 599577 343. დამირეკეთ.
და ამ მესიჯით დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო ან ორაკული, რომელსაც მეტყვით. Თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული ანუ შეიარაღებული. Თქვენ გეცოდინებათ უკვე როგორ მოიქცეთ, რა სიტუაცია შეიძლება დადგეს ძალიან მალე და როგორ უნდა დახვდეთ თქვენ ამ სიტუაციას, ისე რომ მაქსიმალურად აი ფრთხილად გაიაროთ ესა თუ ის სიტუაცია. აი ასე გვეხმარება ჩვენ ტარო, რითია ცუდი? არაფრით. ხდება ჩვენი დამშვიდება, დაწყნარება, გაწონასწორება. კარგით. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ და გავისაუბროთ. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ბედნიერი დღეები ქონოდეთ. შემოკარგება. მომავალ შეხვედრამდე.